Sagamom Shudobisa, pirdapir etershia kurieri PS, Autogvasalia, Sandro Kachakhidze, momdeno 1 saati, saubrobt omze Ukrainashi. Samkhedro dapirispirebis 75 dges Ukrainastan ertad msoplio mediis quradgebis tsentrshi Moldova. Bolo dgebis ganmavlobashi Moldovis separatistul regionshi Dnestris piretshi dazabulobam kvetrad moimata. Tvitgamotskhadebuli Respublikis armia srul sabzolo mzatqopnashia. Kishinovma ki administratsiul sazvarze kontroli gaamgatsra. Ახალი ესკალაცია მოლდოვაში 25 აპრილს დაიწყო. Მაშინ როდესაც ჯერ კიდევ დაუდგენელმა პირებმა ცეცხლი გაუხსნეს დნესტრისპირეთის ეგრეთ წოდებული უშიშროების სამინისტროს შენობას ტირასპოლში. Ამავე დღეს ეგრეთ წოდებულმა შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა ინფორმაცია, რომ დაუდგენელმა დრონმა ორი ჭური ჩამოაგდო საავიაციო ნაწილის ტერიტორიაზე, რის შედეგადაც სატვირთო ავტომობილი აფეთქდა. 26 აპრილს ასევე დაიბომბა ტელერადიო გადამცემი დაბა მაიაკში, რომელიც რუსული სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე. Ამას მოყვა 27 აპრილს ცეცხლის გახსნის შესახებ ცნობები მოლდოვის სეპარატისტული რეგიონის დაბა კალბასნაში, სადაც ევროპაში ყველაზე დიდი სამხედრო საცავი მდებარეობს. Იქ 22000 ტონა საბრძოლო მასალა ინახება. Კალბასნა 2 კილომეტრში, პრაქტიკულად ორი ფეხის ნაბიჯზეა Ucrainis საზღვრიდან. Აფეთქებებზე კი პასუხისმგებლობა მოლდოვის პრეზიდენტმა დნესტრისპირეთის შიდა დაპირისპირებულ ძალებს დააკისრა, რომლებსაც სიტუაციის დესტაბილიზაციის ინტერესი აქვთ. 22 აპრილს რუსმა გენერალმა რუსტამ მინაკაევმა განაცხადა, რომ დნესტრისპირეთის რუსულენოვანი მოსახლეობის შევიწროების ფაქტები შეინიშნება. Dnestrispireti, როგორც separatistebi აცხადებენ, Dnestrispiretis, Moldovis Respublika, ეს არის თვითგამოცხადებული წარმონაქმნი. Დაახლოებით 4100 კვადრატული კილომეტრის ტერიტორია უკრაინასა და დანარჩენ მოლდოვას შორის. Მოსახლეობა ეთნიკურად ჭრელია, 40% მოლდოველები არიან, 26% რუსები, 28% კი უკრაინელები. დღეისათვის დნესტრისპირეთში განლაგებულია რუსეთის არმიის მეოთხე ბაზა 1500-მდე სამხედრო მოსამსახურით, რაც რუსეთს საშუალებას აძლევს გაატაროს საკუთარი პოლიტიკა კონფლიქტურ რეგიონში და მოახდინოს ზეგავლენა გადაწყვეტილების მიღების პროცესებს. დნესტრისპირეთმა მოლდოვასგან დამოუკიდებლობა ორწლიანი ომის შემდეგ გამოაცხადა. ომი საბჭოთა კავშირის დაშლისთანავე დაიწყო. დამოუკიდებლობა დნესტრისპირეთის რუსულ ენოვან მოსახლეობას სურდა. სეპარატისტების მხარდასაჭერად იბრძოდნენ რუსი სამხედროებიც, თუმცა ოფიციალურ მოსკოვს დნესტრისპირეთი დამოუკიდებელ სახელმწიფოდ არასდროს უღიარებია. Moldova-ს მთავრობასა და სეპარატისტებს შორის კონფლიქტი 1992 წელს ცეცხლის შეწყვეტით დასრულდა. მას შემდეგ ეს კონფლიქტი ყველაზე მიძინებულ დაპირისპირებად რჩებოდა. დნესტრისპირეთის თვითგამოცხადებულ რესპუბლიკას აქვს საკუთარი კონსტიტუცია, ჯარი, 5000-მდე სამხედრო მოსამსახურით, ასევე ვალუტა და დროშა, მაგრამ არასოდეს ყოფილა აღიარებული საერთაშორისო საზოგადოების მიერ. დნესტრისპირეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოდ მხოლოდ ოკუპირებული აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული მთავრობები აღიარებენ. Ari მოგზაუროთ მოლდოვაში და დაუყოვნებლივ დატოვეთ დნესტრისპირეთის ტერიტორია. Შეერთებული შტატები საკუთარ მოქალაქეებს მოუწოდებს არ იმოგზაურონ მოლდოვაში და დატოვონ ეს სახელმწიფო. Ასეთივე გადაწყვეტილება მიიღო ბრიტანეთის, ისრაელის და გერმანიის საგარეო უწყებებმაც. Ასევე ბულგარეთი მოუწოდებს საკუთარ მოქალაქეებს დაუყოვნებლივ დატოვონ მოლდოვის ტერიტორია. Moldovis prezidenti Maia Sandu აცხადებს, რომ მეზობელ რუმინეთთან გაერთიანება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამას ხალხი ისურვებს. Სანდუს თქმით, ამ თემაზე კითხვა მოსახლეობას უნდა დაუსვან. Ხალხის მხარდაჭერის შემთხვევაში კი შესაძლოა გაერთიანება მოხდეს. Მანამდე ამ თემაზე განცხადება მოლდოვის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმაც გააკეთა, როგორც მან აღნიშნა, სავარაუდო საფრთხისგან თავის დაცვის მიზნით მოლდოვის რუმინეთთან გაერთიანება არის აუცილებელი. Იმ შემთხვევაში, თუ მოლდოვა რუმინეთთან გაერთიანება გაგაუზია ადმინისტრაციული გაერთიანება, რომელიც მოლდოვის სამხრეთით მდებარეობს, ავტომატურად მიიღებს უფლებას დამოუკიდებლობა გამოაცხადოს. ამის შესახებ ავტონომიური რეგიონის კანონში წერია. ჩანაწერში დაკონკრეტებულია, რომ თუ მოლდოვა დაკარგავს სუვერენიტეტს, გაერთიანდება რუმინეთთან, ან თუ მოლდოვა შეუერთდება ევროკავშირს, გაგაუზები სუვერენულ სახელმწიფოს შექმნიან. მოსახლეობის უმეტესობას ეთნიკურად გაგაუზები შეადგენენ. ამ ტერიტორიაზე ასევე ცხოვრობენ მოლდოველები, ბულგარელები, რუსები და უკრაინელებიც. ოკუპანტებმა კიევი დაბომბეს. რაკეტა შევჩენკოს რაიონში 25 საართულიან შენობას მოხვდა. დაღუპულია ერთი ადამიანი და დაშავებულია 1000-მდე პირი.
მთლიანად განადგურებულია კორპუსის პირველი და მეორე სართული. თავდასხმა დროში დაემთხვა გაეროს გენერალური მდივნის ვიზიტ. Ზუსტად ამ დროს ანტონიო გუტიერეში ვოლოდიმერ ზელენსკისთან მართავდა შეხვედრას. Თამარ ურუშაძე და ზურაბ მანაგაძე მუშაობენ კიევში. Თამარ, საღამოშიდობის კითხარი რა ვითარება არის ახლა უკრაინის დედაქალაქში? Არის თუ რა გამოცხადებული თავდასხმის საფრთხე? Sandro, avto sagam shido bisa Ucraina shi vitareba qovldghiurad izabeba rogorc svada sva olkshi aseve deda khalakshi. Kremli aktivurebs shetevit operatsieps kveqnis mtel territoriaze da is rom es asea amaze aktivurat saubroben khelisuflebis aromadgelebits. Ekspertebi fikroben rom amas aks randomime mizezi pirveli. Putin zalyan uqvar simboloebi modis 9 maisi da is sheetseba rom egre tsodebuli spets operatsiis shedegebi sakutar mosakhleobas daanakhos da aseve egre tsodebuli მანევრებზე ყურადღების გადატანა, ანუ კრემლი შესაძლოა შეეცადოს, რომ სხვადასხვა ოლქში განახორციელოს იერიში და შემდეგ შეასუსტოს აღმოსავლეთის ფრონტი, ანუ უკრაინამ გადაიცროლოს სხვადასხვა ოლქში საკუთარი ჯარები და მათი ეგრეთ წოდებული სპეცოპერაცია გახდეს უფრო ეფექტიანი. Როგორც იცით, დღეს საფეთქება მოხდა კიევში, ეს იყო ბოლო ერთი თვის განმავლობაში, ანუ აპრილში პირველი აფეთქება, ბოლო 15 მარტს გვახსოვს და ეს აფეთქებაც იყო ზუსტად იმ ქუჩაზე, რა ქუჩაზეც გუშინ მოხდა აფეთქება, ეს როლ ეს 2-3 რაკეტა გამოისროლეს ეგრეთ ყირიმის ოკუპირებული ტერიტორიიდან და როგორც ჩანს ვერ იმუშავა სრულად საჰაერო თავდაცვის სისტემამ, ერთი გაუნებელ ყოს და 2 მოხდა საცხოვრებელ კორპუსს და ერთ-ერთ ობიექტს. სამწუხაროდ დაღუპულია ჩვენი კოლეგა ვერა გირიჩი, ის 2018 წლიდან მუშაობდა რადიო თავისუფლებაში და შემანამდე კიდე სხვადასხვა ტელეკომპანიის პროდიუსერი იყო. Am დაბომბის შედეგად 10 ადამიანი არის დაშავებული, 4 არის დაჭრილი და კლინიკაში არის გადაყვანილი სამკურნალოდ და ძალიან ძიმე ვითარება იყო ადგილზე. Თქვენ იცით, რომ ეს დაბომბვა დაემთხვა ანტონიო გუტიერეშის გაეროს გენერალური მდივნის ვიზიტს და გაერომ ამის გამო დანიშნა უშიშროების საბჭოს სხდომა მომავალ კვირას. ანტონიო გუტიერეში აუცილებლად ისაუბრებს ამ თემაზე. გაეროს უშიშროების საბჭოს სხდომა იქნება, მიეძღვნება უკრაინის თემას, მაგრამ მთავარი საკითხი ბუნებრივია იქნება დაბომბები კიევში. ჩვენ დილით ჩავწერეთ ვიტალი კლიჩკო კიევის მერი, რომელმაც გითხრა, რომ ანტონიო გუტიერეს ამ ნაბიჯით რუსეთმა შუა თითი აჩვენა და ამით კრემლმა გამოაჩინა ის თუ რა დამოკიდებულება აქვს საერთაშორისო საზოგადოების და საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. Კიდევ ერთი დეტალი იმ რეგიონში, სადაც აფეთქება მოხდა, მდებარეობს არწომის ქარხანა. ეს არის ქარხანა, რომელიც აწარმოებს კოსმოსურ რაკეტებს და ვარაუდობენ, რომ ერთ-ერთი მიზანი იყო სწორედ ეს რაკეტა კრემლისთვის. ახლა რუსეთის საკუთარი პროპაგანდისტული არხები ცდილობს დაანტკიცოს ის, რომ მოხდა რაკეტა კონკრეტულ ობიექტს და მოხდა მისი განადგურება, თუმცა დღეს ჩვენ გადავიღეთ და ვნახეთ, რომ ამ ქარხნის ინფრასტრუქტურა არის უმნიშვნელო დაზიანებული. Კიდევ ერთხელ მოუწოდებს უკრაინის ხელისუფლება საკუთარ მოქალაქეებს არ ჩავიდნენ კიევში, იმიტომ რომ ეს უსაფრთხო არ არის, განსაკუთრებით ქალები, ბავშვები და მოხუცები. Tamara, დღეს სხვადასხვა მედია საშუალება საუბრობდა იმის შესახებ, რომ ავტოგასამართ სადგურებზე არის კილომეტრიანი რიგები. Საწვავის პრობლემაა კიევში, თუ შეგიძლია ამის შესახებ რომ ვისაუბროთ? ნავთობის დეფიციტია უკრაინის დედაქალაქში, იმიტომ რომ მართლაც კილომეტრიანი რიგები იყო დღეს ავტოგასამართ სადგურებთან. ამის რამდენიმე მიზეზი არსებობს. ერთი ის, რომ კრემენჩუკის ნავთობგადამამუშავებელმა ქარხანამ აპრილში დარტყმების შედეგად შეაჩერა მუშაობა, ასევე ნავთობაზებზე მოხდა დარტყმები იმპორტი ლოჯისტიკური პრობლემებიდან გამომდინარე ჭირს. გარდა ამისა, უკრაინის ხელისუფლებას აქვს სამთავრობო რეგულაცია ერთ-ერთი ასეთი, რომელიც უგზავნოს იმპორტიორებს არსებულ ფასზე უფრო მაღალ ფასად შემოიტანონ ნავთობპროდუქტები ქვეყანაში და აი ამიტომ არის ეს პრობლემა შექმნილი. Ნუ ბუნებრივია, ქვეყანაში ომია და ნავთობპროდუქტები ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის არ არის. აქამდე იყო შეზღუდვები, ანუ 10 ლიტრი ბენზინი შეეძლო რომ ერთ მანქანაში ჩაესხა, მაგრამ დღეიდან ამოქმედა ახალი ბარათები. Ანუ მხოლოდ სტრატეგიული ობიექტების თანამშრომლებს აქვთ ეს ბარათები და მხოლოდ ისინი ახერხებენ ბენზინის შეძენას. დღეს სხვა შორის ხელისუფლება მოუწოდა მოსახლეობას, რომ არიარონ მანქანი, თუ ამისი გადაუდებელი აუცილებლობა არ არსებობს და ისარგებლონ საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მაგრამ დღის ბოლოს უკრაინის ვიცე-პრემიერმა დაამშვიდა მოსახლეობა, რომ კვირის ბოლოსთვის სავარაუდოდ ერთ კვირაში ეს პრობლემა მოიხსნება, იმიტომ რომ უკრაინამ გაჭრა ახალი გზა ევროპასთან და სწორედ ევროპიდან მოხერხდება ნავთობპროდუქტების მომარაგება უკრაინის მოსახლეობის. Მადლობა, ეს თამარ ურუშაძე იყო, რომელიც ოპერატორ ზურაბ მანაგაძესთან ერთად მუშაობს უკრაინის დედაქალაქში. ახლა შეგვიძლია მიმოვიხილოთ რა ხდება უშუალოდ ფრონტის ხაზზე.
ვიდრე ვისაუბრებთ კიევზე და ნახავთ რუკაზე, უფრო მეც მოგიყვებით კიევის შესახებ, მანამდე გეტყვით, რომ რუსი დამპყრობლები დონეცკისა და ლუგანსკის რეგიონების ტერიტორიაზე სრული კონტროლის დასამყარებლად და დროებით ოკუპირებულ ყირიმთან სახმელეთო დერეფნის შესანარჩუნებლად შეტევით ოპერაციებს აგრძელებენ. Donbasistvis brzola Rusetis akhla mtavar strategiad rcheba rata am gzit Moskovma Donetskisa da Luganskis olkebze kontrolis srulat damqareba shezlos Donbasis regionshi gansakutrebit mdzime brzolebi ki Lisichanskisa da Severodonetskis mimdebare territoriaze mimdinareobs. Rusebi Luganskis olks titkmis srulat akontroleben okupirebuli aks Donetskis olkis nakhevarze meti akhla am rukadze tken khvitslat khedavt im natils romelits ჯერჯერობით არ აქვს აღებული რუს სამხედროებს და რჩება უკრაინელების დაქვემდებარებაში. Დიდი ბრიტანეთის დაზვერვის ინფორმაციით, უკრაინის სერიოზული წინააღმდეგობის გამო რუსი ჯარისკაცების წინსვლა მეტნაკლებად შეიზღუდა. დიდი ბრიტანეთის თავდაცვის სამინისტროს ყოველდღიურ ანგარიშში წერია ისიც, რომ რუსეთი დონეცსა და ლუგანსკის ოლქში მნიშვნელოვან დანაკარგს განიცდის. თუმცა CNN-ი ნატოს ოფიციალურ პირებზე დაყრდნობით წერს, რომ რუსულ ძალებს აღმოსავლეთ უკრაინაზე შეტევაში გარკვეული პროგრესი აქვთ. Rukaze Romosat, Somis Klevis Institute, Aquaknebs, Chance from Bolo, Ordriani, Brzoli, Shedegad, Ukraini, აღმოსავლეთით გაიზარდა ტერიტორია, რომელსაც რუსეთის არმია აკონტროლებს. Უცვლელი ვითარება Mariupolში. Ქალაქის მცველები აზოვსტალის მეტალურგიული ქარხნის ტერიტორიაზე რჩებიან, სადაც ოკუპანტების შესვლას ამდრომდე ვერ ახერხებენ. Აზოვის პოლკი უკრაინელ სამხედროებთან ერთად მიწისქვეშა ქალაქში იმყოფებიან, სადაც უმძიმესი ვითარება არის და ამის შესახებ საუბრობს ყველა დაჭრილები, დაშავებულები, გარდაცვლილები, მშვიდობიანი მოქალაქეები და სამხედროები ახლა ყველა ერთ სივრცეშია უკვე აქტიურად საუბრობენ ეპიდემიის საშიშროებაზეც, ვინაიდან საშინელი სანიტარული ვითარება არის. აქ მარიუპოლის ადგილობრივმა ხელისუფლებამ განაცხადა, რომ არსებობს სხვადასხვა დაავადების გავრცელების საშიშროებაც. მიწისქვეშა ქალაქში არსებული მძიმე მდგომარეობის გამო დაშავებულების დახმარება ვერ ხერხდება. აზოვსტალის ტერიტორიაზე დროებით მოაწყვეს საველე ჰოსპიტალიც, რომელიც დაიბომბა. მარიუპოლის მერი ვადიმ ბონჩენკოს განცხადებით, აზოვსტალის ტერიტორიაზე დროებით მოწყობილ საავადმყოფოს დაბომბვის შედეგად სულ მცირე 600-ზე მეტი ადამიანი დაშავდა. Ძიმე მდგომარეობა მარიუპოლის დანარჩენ ტერიტორიაზეც. ქალაქში არ უშვებენ ჰუმანიტარულ ტვირთებს, რომლის შემოტანასაც წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი უკვე რამდენიმე კვირა სხვადასხვა გზით ცდილობს. ქუჩები კი ამ დრომდე სავსეა ცხედრებით, როგორც ვთქვით, რომელთა დაკრძალვის უფლება ნათესავებს არ აქვთ. Ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით, ფართო მასშტაბური ომის დაწყებიდან დღემდე მარიუპოლში 20000-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე არის დაღუპული. ქალაქში 10000-ობით ადამიანი კვლავ რჩება. ოკუპანტები ბლოკავენ მწვანე დერეფნის გახსნის ყველა მცდელობას, მაშინ როდესაც აზოვსტალის ტერიტორია განუწყვეტლივ იბომბება. რუსეთის მოთხოვნა, რომ იქ მყოფმა აზოვის ბატალიონის წევრებმა იარაღი დაყარონ. ოფიციალური კიევი კი მშვიდობიან მოსახლეობასთან ერთად მათ ევაკუაციასაც ითხოვს. Რა ვითარება მარიუპოლში ამის შესახებ სულ რამდენიმე წუთში უფრო ვრცლად ისაუბრებს მარიუპოლის მერის მრჩეველი, რომლის ინტერვიუსაც შემოგთავაზებ სულ რამდენიმე წუთში. მანამდე კი ხარკოვის ოლქი, რუსი ოკუპანტები უტევენ ხარკოვის ოლქსაც უკრაინის ჩრდილო-აღმოსავლეთში. რუსეთი აკონტროლებს ხარკოვის ოლქის მნიშვნელოვან ნაწილს, თუმცა ამ დრომდე ვერ შედიან უშუალოდ ქალაქში. ქალაქის ირგვლივ აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. უკრაინის შეერაღებული ძალების გენერალური შტაბის ინფორმაციით, ხარკოვში უკრაინამ სოფელ კუტიზივკაზე სრული კონტროლი დაიბრუნა. უწყების ცნობით, მტრის ქვედა ნაყოფებმა შეტევა სცადეს უკრაინის თავდაცვის ძალების პოზიციებზე ხარკოვის და ხარკოვის მიდამოებში არსებულ დასახლებებში, თუმცა წარუმატებელი მცდელობის შედეგად მათ მოუწიათ უკან დახევა. Ucrainis genștabis ცნობით აგრესორები თითქმის ყველა მიმართულებით ინტენსიურ ცეცხლს ხსნიან. Დიდი აქტივობა შეიმჩნევა სლობოჟანსკისა და დონეცკის მიმართულებით. Genștabis ინფორმაციით მტერი ზრდის შეტევითი ოპერაციის ტემპსაც. Ბოლო 24 საათის განმავლობაში იზიუმის მიმართულებით მტერს აქტიური შეტევა არ განუხორციელებია, როგორც უკრაინული მხარე ამბობს და ის დაზვერვაზე არის ახლა ფოკუსირებული. Საკმაოდ მძიმე არის ვითარება ხერსონშიც. ხერსონი ამ დრომდე რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ დაკავებული ყველაზე დიდი ქალაქია უკრაინაში. ბოლო კვირების განმავლობაში ხერსონის შემოგარენი ინტენსიური ბრძოლის ადგილია. მას შემდეგ, რაც კიევმა განაცხადა, რომ რუსეთი რეგიონში ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის გამართვას გეგმავს, ხერსონის მცხოვრებლები ანტისაოკუპაციო აქციებსაც მართავენ. თუმცა რუსულმა ძალებმა ეს ადამიანები არაერთხელ დაშალეს, მათ შორის ცრემლსადენი გაზის და არაპროპორციული ძალის გამოყენებით.
Omi samotname hute dres rusma samhedroeba ierishi miidanes Kievze, rogoc kipobodit, sulsotahnis inda kurieris, pirdapir, chartuasat, usmendit ucrainului medii, informații, ierishi ședegat, dazianda, ramdeni meșenuba, mačori, sat, horebeli corpusi, carcel da informația, tașa, bulebișe, sahebat, sapet, kebebi, mokta, kebis, centru, și esaris, șevčenkos raioni. Tetkli, gacinda, magal sartulian, sat, horebel, șenuba, și da, dazian, bulișenuba, și nagroeb, și agmačines, eti adamianis, cedari, muguiane, bitka, el parom. Eu zic în curte cele bunisare că te-ai reșit ședegat radio tău suplebis jurnalistii tăi cuva. Rusia agresorebi agzeleben brzolas mtavari miznistuis, Donbasis sruli kontroli da okupirebul Khirimtan sahmeleto derepanis shekvna. Omis, egret chodebul meore pazashi okupante kveqana saubrobs samkhret Ukrainis dakavebis mnishvnelobaze. Kremls surs Moldovis okupirebul regiontan sahmeletit chezlos dakavshireba Ukrainis samkhret aghmosavletit ki okupantebs akht kontroli Volnovakhasa da Berediansk-ze, strategiuli obiectebis natsilze kontroli shenarchunebulia kveqnis samkhret natsilshits, kerzod energodarze, Novaya Kakhovkaze, meta aseve Melitopolze, Genichensk-sa da Khersonze. Ukraineli samkhedroebi ki klav inarchuneben pozitsieebs samkhretis mimartulebit Slavyansk-shi, Kramatorsk-shi da Severodonetskis garkvoul territoriebs. Ეს არის ვითარება უკრაინაში, როგორც ვისაუბრეთ, უმძიმესია მდგომარეობა მარიუპოლში, განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა ამ ქალაქში, სადაც ერთადერთი თავისუფალი ტერიტორია აზოვსტალის მიწისქვეშეთია, ბავშვებს და მძიმედ დაჭრილებს არ აქვთ საჭმელი და მედიკამენტები. Დრო იწურება გვირაბებში დარჩენილებისთვის კი ჰუმანიტარული კორიდორი ამ დრომდე არ იხსნება. ჩვენ ცოტახნის წინ ვისაუბრეთ მარიუპოლის მერის მრჩევალს პიოტრ ადრიუშენკოს. Rusetis armia bombaus Azovstals aktiurat. Situația ძალიან რთულია. Azovstals თავს აფარებს დაახლოებით 1000-მდე ადამიანი, მათ შორის არიან მშვიდობიანი მოქალაქეებიც. Ისინი ვერ ახერხებენ გამოსვლას. Situația ძალიან რთულია, არა მხოლოდ Azovstalში, არამედ ქალაქში. Ხალხს არ ყოფნის საკვები. Ქალაქში არც ერთი საავადმყოფო და აფთიაქი არ მუშაობს. Ექიმები არ არიან. Რა თქმა უნდა, არ მუშაობს სკოლებიც. Მართალია რუსული პროპაგანდისტული არხები ამბობენ, რომ მუშაობს სასწავლო დაწესება. Ულებები, თუმცა ეს არ შეესაბამება სიმართლეს. Ჩვენი ხალხისთვის ძალიან რთულია ცხოვრება. Ჰუმანიტარულ პრობლემას ემატება ომის პრობლემებიც, რომელიც რუსულ ოკუპაციასთან არის დაკავშირებული. Თითოეული ჩვენი მოქალაქე საფრთხის ქვეშ არის. Მარიუპოლიდან უკვე გადასახლებულია 40,000 ადამიანი. Ისინი რუსეთის ჩრდილოეთ რეგიონებში, ეკონომიკურად ყველაზე დეპრესიულ ადგილებში მიყავთ. Ადამიანები თანხმობის გარეშე გადაყავთ. Მათ შორის არიან ბავშვებიც. 600-ზე მეტი მარიუპოლი პოლელი ბავში სანქტ-პეტერბურგში წაიყვანეს. Რუსები ყვებიან, რომ ისინი არიან ობლები, მაგრამ ესეც ტყუილია. Საფილტრაციო ბანაკები, ეს იგივე საკონცენტრაციო ბანაკებია. თავიდან FSB დაკითხვას უტარებს მათ. Შემდეგ უმოწმებენ ელექტრონულ მოწყობილობებს, საბუთებს, მობილურ ტელეფონებს, პლანშეტებს, ნოუთბუქებს. Ამოწმებენ მათ მიმოწერებს სოციალურ ქსელებში, როგორი დამოკიდებულება აქვს ადამიანს რუსეთთან და უკრაინასთან მიმართებით. Ამის შემდეგ ათვალიერებენ მის სხეულს, ხომ არ აქვს მას ატუ უკრაინული სიმბოლოებით. Ასეთი პროცედურა ტარდება. Ამოწმებენ 16-18 წლის ზემოთ ყველას განურჩევლად იმისა, კაცია თუ ქალი. Აბსოლუტურად ყველას. Რუსეთი განაგრძობს 9 მაისისთვის სამზადის მარიუპოლში. Ცდილობენ გაწმინდონ ქალაქი ნანგრევებისგან. Ადამიანებს აიძულებენ ამის გაკეთებას საკვების სანაცვლოდ. Ცდილობენ შექმნან ილუზია, თითქოს ქალაქი სუფთა. Ვერ ხვდები, როგორ უნდა შექმნა ასეთი ილუზია აბსოლუტურად დაბომბილ ქალაქში. დიახ, მათი გეგმა ასეთია, რომ 9 მაისს ჩაატარონ აღლუმი მარიუპოლში. Rusia oligarhebis aktivebs Amerikis Shertebul Shtatebshi gaqinaven da Ukrainis dakhmarebistvis gamoiqeneben. Iniciativa Joe Bidenis administratsias ekutmis, romlis mikhedvitat shesabamis uqebebs Rusia oligarhebis khonebis konfiskatsiis upleba mosileba mienichebat. Sakhomtsipos ki miechema upleba mopoebuli aktivebi Ukrainis khardacheristvis gamoiqenos. Polonetma Ukraina sabchota tsarmoebis 200-ze meti tanki da ramdenime atheuli javshan teknika gadasta. Polonetis premieri atskhadebs rom Ukrainistvis gadatsemulma samkhedro დახმარების მოცულობა მილიარდ ნახევარი ევროში ადგინა. საუბარია T-72 ტიპის ტანკებზე, რომლებიც უკრაინას ჩეხეთმაც გადასცა. ბრიტანეთი აღმოსავლეთ ევროპაში 8000-მდე ჯარისკაცს გაგზავნის. სამხედროები მასშტაბურ წვრთნებში მიიღებენ მონაწილეობას. სამხედრო სწავლება რამდენიმე ქვეყანაში არის დაგეგმილი. ბრიტანეთის თავდაცვის მინისტრის თქმით, წვრთნები დიდი ხნის წინ დაიგეგმა, თუმცა პროცესი რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ კვლავ უფრო გაძლიერდა.
Ucraina și omis danașa uleptan dacă au și răbuli mtkice bulebe vișe grobis proces și gaertia nebuli same pos expert ta gupi ertueba. Britanetis sagareu sakmita ministri rusetis kmedebebis barbarosobas utzodebs da atskhadebs rom britanuli ekspertiza simartlis dadgenashi miigebs monatsileobas rata damnashaoebi daisajon. Ucrainis procuraturis informațiit, amit abze 7600 savaraudoobis danașaulis nișnebi ipoteba. Rusetis prezidentma Vladimir Putinma didi oceuli samitze moțova Indoneziis prezidentisgan miigo. Samiti noiembrieși Indoneziis kunzul Balize gaimarteba. Indoneziis prezidentma moțova ucrainel kolegasats gaugzavna, tumca Volodimir Zelenskis ar dauconcretebia daestreba tu ara samits. Putini ki moțovas datakota. Novaya Gazeta mtavar redaktor Dmitri Muratovze tavdaskma Rusetis sadazoro samsakhuris mier aris organizebuli. Informatsias Washington Post-i Amerikal Maghalchinosanze dakrudnobit avtseleps. Nobelis premiis laureat Muratovs Moskovshi matareblis vagonshi utsnobi piri 7 aprils daiskha tavs da tsiteli sagebavi sheasa. Elon Musk-ის მორიგი დახმარება უკრაინას. Musk-მა ქვეყანაში Tesla, Powerwall-ის ენერგიის დაზოგვის სისტემები გაგზავნა. ციფრული ტრანსფორმაციის მინისტრის მიხაილ ფეოდოროვის ინფორმაციით, Musk-ის მიერ გაგზავნილი სისტემით ბროდიანკასა და ირპენში კლინიკები მომარაგდება, რის შედეგადაც საავადმყოფოებში ელექტროენერგიის მიწოდებასთან დაკავშირებული პრობლემები აღმოიქმნება. Საქართველო ფინანსურ სანქციებს არ ამხოლოდ ემორჩილება, არამედ ზედმეტად ემორჩილება, რადგან Ghelaven, Raime Pormit, Armohtes, Kadahova, Dais Namduila, Dzviri Ujideba, Kwekana, Samiše Sakab, Sakartvelos, President, Magamotsema, Foreign Policy, Stan, Interviu, Shiganat, Hada, Shekit, Haze, Rato, Marshe, Urt, Da, Sakartvelos, Rusetis, Tina, Avdek, Da, Savletis, Sankceps, President, Vauba, Suharom, Es, Simartles, Arshe, Sabameva. Land-lease-ის კანონი მიღებულია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ პრეცედენტი უკრაინისთვის პირველად დაიშვა. Საკანონმდებლო აქტი პრეზიდენტ ჯო ბაიდენს საშუალებას მისცემს უფრო ეფექტიანად და ჩქარა გაუგზავნოს იარაღი და სხვა მარაგი უკრაინას. Კანონპროექტს ხმა 417-მა მისცა 10 კი წინააღმდეგი წავიდა. კანონპროექტი ახლა პრეზიდენტს ხელმოწერისთვის გადაეცემა. Ეგრეთ წოდებული ლენდლიზის პროგრამა ბოლოს ამერიკა მეორე მსოფლიო ომის დროს ამოქმედა. 81 წლის შემდეგ, როგორ გამოიყენებს ამერიკის შეერთებული შტატები სახელმწიფო პროგრამას, ამას მოგვიყვება სანდრო სანაია, ჩვენი კოლეგა, რომელიც ახლა შემოგვერთდება სტუდიაში და მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე. სანდრო, საღამშვიდობის. საღამშვიდობის, სანდრო. ამერიკელი ანალიტიკოსები უკვე საუბრობენ, რა შეიარაღება შეიძლება გაუგზავნონ ამერიკელებმა უკრაინას. რა ტიპის დახმარება შეიძლება იყოს საუბარი? Ეს მართლაც ისტორიული გადაწყვეტილება, ნამდვილად შეცვლის ბრძოლის და ომის ხასიათს უკრაინის ტერიტორიაზე, რომელიც უკვე ორ თვეზე მეტ ხანს გრძელდება. Სწორედ 81 წლის შემდეგ ჯო ბაიდენი არის მეორე პრეზიდენტი რუზველტის შემდეგ, რომელმაც ხელი მოაწერა ამ აქტს, რომელიც საშუალებას მისცემს ამერიკას, რომ ყველანაირი პროტოკოლური, ყველანაირი ბიუროკრატიული პროტოკოლის გვერდის ავლით უკრაინას გადასცეს ის შეიარაღება, რომელიც მას დაეხმარება უფრო მეტად შეუტიოს რუსულ ძალებს საკუთარ ტერიტორიაზე. Zustat rom daviți ot ჩამონათვალი ექსპერტები საუბრობენ სხვადასხვა ტიპის როგორც შემტევ ისე თავდაცვით შეიარაღებაზე. Მათ შორის შესაძლოა ვიხილოთ ჩვენ უკრაინის ტერიტორიაზე ამერიკის ერთ-ერთი საუკეთესო ტანკი, აბრამსის ტიპის ტანკი, 1985 წლიდან არის ის აქტიურ ფაზაში, აქტიურ ბრძოლაში გამოყენებული. სწორედ აბრამსის ტანკი არის ის ტანკი, რომელიც ჯერ კიდევ 91 წლიდან არის 91 წლიდან ჯერ კიდევ სპარსეთის ყურეში ერაყის წინააღმდეგ ბრძოლებში იყო გამოყენებული, შემდეგ 2003 წელს ერაყის მეორე ომში და ასე შემდეგ. ერთ 20 სიტყვით რომ ვისაუბროთ აბრამსის ტანკზე, მას სწორედ სოფლიოში არსებული ტანკების ფონზე მას ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ჯავშანი აქვს. Და სწორედ 91 წელს სპარსეთის ყურეში 12-მა აბრამსმა 30 წუთში გაანადგურა 28 ერაყული ტანკი, 16 ჯავშან ტრანსპორტიერი და 16 ჯავშან ტექნიკა. ეს ყველაფერი იმაზე მეტყველებს, რომ მას საკმაოდ შემტევი უნარი აქვს და ასევე არის მრავალი ტონის მიუხედავად მას შეუძლია 7 წამში 0-დან 35 კმ/სთ-ამდე განავითაროს. ანუ შეიძლება ვივარაუდოთ ისიც, რომ უკრაინის როგორც დასავლეთ ნაწილში, ისე აღმოსავლეთ, ასევე სამხრეთ ნაწილში რელიეფის ცვალებადობის მიუხედავად აბრამსის ტანკი მეტად გამოსადეგი იქნება უკრაინისთვის. ასევე უკრაინა შეიძლება გადაეცეს ქვეითთა საბრძოლო მანქანები, ჯავშან ტექნიკა M2 ტიპ, M2 Bradley, რომელიც ამერიკელმა გენერალმა უმარ ბრედლიმ შექმნა. ეს გახლავთ, სწორედ როგორც აბრამსის ტანკი, ისევე ბრედლიც 91 წლიდან საკმაოდ აქტიურად იყო გამოყენებული უდაბნოს ქარიშხლის ოპერაციის დროს, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები აწარმოებდა. და სხვა შორის ერთ-ერთი საინტერესო ფაქტი ამ ჯავშან ტრანსპორტიორის შესახებ ის არის, რომ აბრამსის ჯავშან ტრანსპორტიორმა მანქანამ გაანადგურა იმაზე მეტი
tanki de Javelin Mankana, vidre es șezul Abramsis tank manușeile, vidre audotrom, es Javelin Shemdegaris, tankebis Achilleusis cursul istoriei de astăzi, ceul și vizile, m-a spus odotra, dragan, isim scolic albridan, am un dinare, tankebis, tankebis, n-am dugat, scot zliera, dute, smise, echipa jigahot, samspleus, exiam, sami adamiani, ari stai, ceroi misa, tu somi martos, es Bredlist, es Javelin Transportioris, da. Liu Samas, ექვსი ადამიანის გადაყვანა შეუძლია მას ბრძოლის ველზე. Ასევე, ეს კიდევ ერთი შემტევი ტიპის შეიარაღება, რომელიც შეიძლება მიიღოს ამერიკისგან უკრაინამ ლენდლიზის საშუალებით, ეს გახლავთ თვითმავალი საარტილერიო სისტემა პალადინი, რომელიც 1963 წლიდან გამოიყენება ამერიკის შეიარაღებულ ძალებში, ეს გახლავთ 155 მმ-იანი კალიბრის ჭურვების კუმბარ ჭურვების მტორცნი ქვემეხის ჰაუბიცის ქვემეხის მქონე მობილური საარტილერიო დანადგარი მას აქვს. Ეს არის როგორც ჰაუბიცის, ასევე ტანკის ჰიბრიდი, სწორედ ასე უწოდებენ მას, რადგან შეუძლია ლულა გაასწოროს როგორც 45 გრადუსზე ტანკის მსგავსად, ისე უფრო მაღლადაც აღმართოს და საკმაოდ შორს შეუტიოს რუსულ ძალებს იმ შემთხვევაში, თუ აღმოჩნდება ეს შეიარაღება უკრაინის ტერიტორიაზე. Ასევე ის ფაქტი, რომ მას შეუძლია გადაადგილება და არის მობილური ჰაუბიც, ასე შეიძლება მას უწოდოთ, აძლევს საშუალებას ამ დანადგარს, რომ მოძრაობის გარეშე ადგილზე დაატრიალოს საკუთარი ლულა და მინიმუმ 180 გრადუსით მაინც დაატრიალოს თავისი ლულა, რომელიც უკვე საშუალებას მისცემს, როგორც წინ ესე გვერდებზე დაუმიზნოს თავის სამიზნეს და თითო პალადინ შეუძლია 28-155 მმ-იანი ჭურვის გადატანა. Ასევე კიდევ ერთი შეიარაღება, რომელსაც მიიღებს უკრაინა, რომელიც შეიძლება მის სავარაუდოდ მიიღებს, მოდი ასე ვთქვათ, ეს არის მრავალფუნქციური ზალპური ცეცხლის რეაქტიული სარაკეტო სისტემა, ჰიმარსად წოდებული. ჰიმარს სწორედ ასე ქვია მას, ეს არის ბორბლების შასზე აგებული სარაკეტო სისტემა, რომლის მანძილი 2 კილომეტრიდან 300 კილომეტრამდე არის. მას შეუძლია ერთდროულად 6 გასროლა განახორციელოს 227 მმ-იანი კალიბრის რაკეტებით, რომელიც იქნება მეტად გამანადგურებელი როგორც სტატიკური ობიექტებისთვის, ისე მოძრავი ობიექტებისთვის. Ასევე შეიძლება მიიღოს უკრაინამ ნორვეგიული მობილური ასევე საჰაერო თავდაცვის საზენიტო სისტემა NASAMS-2 და ასევე, რაც ყველაზე მთავარია ამ ჩამონათვალში, ჩვენ ნახეთ, რომელიც სამხედრო ექსპერტებმა გამოახვეყნეს, ეს არის საზენიტო სარაკეტო სისტემა პატრიოტი, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გვესმის ჩვენ რომ და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გვესმოდა ისიც, რომ შესაძლოა ამ უკრაინას ეს სისტემა მიეღო, რომელიც მისცემდა საშუალებას, რომ მეტნაკლებად ჩაეკეტა საკუთარიცა, რადგან ვიცით, რომ უკრაინის თავზე ცას ნატო არ კეტავს, ხოლო ეს დანადგარი მათ მისცემს საშუალებას, რომ მიწაჰაერი ტიპის სისტემა მისცემს მათ საშუალებას, პატრიოტის ტიპის სისტემა, რომ ჩამოაგდონ თვითმფრინავები, ვერტმფრენები, დრონები და ასევე რაც თავარია ბალისტიკური რაკეტები, რომელსაც რუსული მხარე უკრაინული ტერიტორიების მიმართ, ტერიტორიის მიმართ არიშურებს, მას ეწირებიან როგორც მშვიდობიანი მოსახლეობა, ასევე ჯარისკაცები და პატრიოტის ერთ-ერთი მთავარი თვისება გახლავთ ის, რომ აერთიანებს ორი რადარის ნაცვლად, ერთს, ანუ რადარი, რომელიც უშვებს უხეშად რომ ვთქვათ რაკეტას და რადარი, რომელიც ეძებს მოახლოებულ რაკეტებს, ამ ორ რადარს ერთი რადარი აერთიანებს, რომელიც შეიძლება იყოს გადაჭიმული დაახლოებით 40 კილომეტრზე, რადგან როგორც გამშვები პუნქტის გარდა ის მრავალი სხვა დანადგარისგან შედგება, რაც საერთო ჯამში ქმნის იმ სისტემას, რომელიც უკრაინას მისცემს საშუალებას, რომ საკუთარის ჩაკეტვაზე თავადვე იზრუნოს ლენდ-ლიზის მიერ სამხედრო დახმარებით მიღებული შეიარაღებით. Am შეიარაღება სავარაუდოდ მიიღებს უკრაინა, ყოველ შემთხვევაში ამის შესახებ საუბრობენ ექსპერტები, სამხედროები, ესე კონკრეტულად არ ამბობს ლენდ-ლიზის შემდეგ თუ რას გადასცემს უკრაინას. თუმცა სავარაუდოდ შესაძლოა რომ ეს გადასცემს. საბრძოლო მასალით და იარაღით დახმარების გარდა ლენდ-ლიზის პროგრამა გულისხმობს სხვა სახის დახმარებას, მათ შორის სურსათით და სტრატეგიული ნედლეულით. ყოველ შემთხვევაში მეორე მსოფლიო ომის დროს ასე დაიხმარა ლენდ-ლიზი საბჭოთა კავშირში. ამ 33 მილიარდ დოლარიანი დახმარებით 20 მილიარდი დოლარი არის განპირობებული სამხედრო დახმარებაზე, ხოლო დანარჩენი 13 მილიარდამდე უკვე იქნება როგორც ჰუმანიტარული დახმარება, ისე სხვა ტიპის დახმარება, რომელიც უკრაინას ახლა ყველაზე მეტად სჭირდება და ამან პრეცედენტმა უკვე გააჩვენა, რამდენად ქმედით უნარიანი შეიძლება იყოს და მისი მარდიქმედების კოეფიციენტმა შესაძლოა ნამდვილად გადაწყვიტოს ომის ბედი, როგორც ეს 1941 წელს მოხდა, როდესაც ამერიკა ნეიტრალური სახელმწიფო იყო, ხოლო როდესაც გამოსცა ლენდ-ლიზის აქტი რუზველტმა, მას შემდეგ უკვე
Suez și Izuala, meurim să pliom izbedită, sau araudot ASV, vohteba Ucraina, Ruseționis. Sandro, meurim să pliom, om și agmosauletis pronze, meurim să pliom izgamarđovași, zalen diditul lui Lișeite, anastoredam programam. Buithare, tu a câte ben, tu n-ați experte, bișe pe SVB, strogoria, molodinebi, lendlizi, oreta, sotdauri și sa. Experte, sotdaugereb, lendlizi, oreta, sotdauri, n-am dulat gadahris, gamarđovi, spectorul Ucrainis, sasargeblot, amaze Ucraina, sau broben, pentagonșit, Radgan, es și ara reba, kideu arisin, kideu promzardi, da, zlieri și ara reba, sina piroba, romelsat, periodul ăla, indenih nizgamul bașca da semen, pokaușire, am și tu așa, americii șerte buștate, biromlis, tau de tau, iam, polapris, indenih nizgamul da semen, ramdenih nizgamul da semen, ramdenih nizgamul rusului sam hedro intervenție ucrainis teritoriez. Madlobam, Sandro Sana, e sau brobda curieri pe SSP, da, pe reterci. Kievis olkši sopeli Demidovi datmorilia adgilobriubma ahlom debare kashklis daba gaxnes da sopeli rusuli armiis cinsulis shesacereblad ganzrah datmores. Ase gada archines Kievi rusuli tankebis shesulisgan sopelis chovreblebi atskhademerom zarali romelits mat miighes sopelis datmorvis shedegad ghirda. Tsqalidoban aramkholod Kievi aramed tavad Demidovi daitsva. Rusebi sopelši, rusi samhedroebi sopelši patrulirebdnen, tumca es sopeli brzolis veli vergahta. Demidovis mchovreblebi ahla ukve ctilobens tsqalidobis shedegebis likvidacias, tumca qvela shegveobulia ima azrs rom tselis isini mosavals ukve vegar moivaren. Rusetis kidev erti samizne Khersoni, Ukrainis samkhretit mdebare khalaki martidan aris okupirebuli. Arceulim Tauroba, gadaqenebuli axla ocupantebi egret tsodebuli Khersonis Respublikis sheknis miznit olkshi pseudo referendumis chatarebas gegnoba. Khersonshi antisaokupatsio saprotesto aktsiebits mindinareobs, romelsats umoqalot chlian, tumtsa kargad mushaobs propagandistuli mankana. Ukrainuli arxebi gatishuli archenebs mkholot rusuli tele gadatsemebi ris gamots adgilobrivebma satelevizio anza aafetkes kidets. Natia Cehari, uite, te bag la curieri PSC, se studiază, dar asta e tot visa obrept am temas. Natia, salam și domnul. Britanul i-a dat zorul acela, dar sunt rapsul în Kherson și greț, odobuli referendumis, ceasa ta rebla de mza de bian ocupat de virag, e gma și ezleba condusus. Ucrainis de azoriți informații, pseudo referendumis, chatare, pas Khersonis region și irveli mai si, dar nati mai si, chatrit period, ce gagmaven, mizani Khersonis fistfit gamot hadebuli republicii statusis, mini ceba, ansarto druset tanșerteba, de azoriți informații. Informația pseudo referendum tanta ca și repit, britanetis de azoriți, hadasturaps, da ambops rom ocupantistuis niștolovania, es referendumi es nișnas irim tan sahmele tocav și ris. Tam care pas, da samhret Ucrainii. Ucraina și dominirebas. Biuletine bist amba mucoi da peceta informația să Ucrainii sunt puțmeni arțelebs, asa misi informații, blanke bista, biuletine bist, ce s-au sebat. Saci ro informația, monetseme bi, iradin monetseme bi, Khersonis, mokalake bis, ruseb, sucoi aukt, mati sa moihes, humanitarul dahmare bis, gacemisas, anketire bis, ce s-au sebis dros. Ramde nimic utis în Kherson și irvali briefingi konda, Kherson, rusuli, mharis, administrații supros, man briefing ze ganet hatat Ide vertical cuarom, arenairi pseudo referendumis chatareba, referendumis chatareba arigegmeba, da regionshi oriena ikneba, es ikneba ucrainuliena, da aseve rusuliena. Natia, vceldeba informația rom, Khersonshi gegmaven rublis shetanasas, tumtsa adgilobriobi amasats aprotesteben. Rusuli rublis gamoqenebas Khersonis regionshi pirveli maisidan gegmaven, am informatsias rusuli samtavrobo arxi RIA Novosti avtseleps, 4 tvis gamalobashi ikneba orive valuta, ukrainuli grivna da rusuli rubli, tumtsa 4 tvis shemdeg rusuli rubli ukrainul grivnas mtlianat chaanatsvlebs. Aseve ukrainulma mediam gavtsela rusetis sakanomdoblo organos mier miqebuli dokumenti dadgenileba, romlis mikhedvitats rusets sheuzlia gaitanos ukrainuli khorbali rusetshi da sheavsos maragebi, chven vetsat Am informații scăzute, multe băsșevete. Am să iți, tu mă ocupi de documente și cărarii. Așlilia, ucrainul îmi pare ucrainean. Am deni metvoi. Am băbșuram rusesc ca acut. Chorbale, ucraini dândă. Mă așteptăm. Maragipsa, șemte idee. Mă magurebels mîndă. Șevac senorom. Rusetii de Ucraina arii. Oilaze didi exportiore pe chorplis mîndam soplioși. Răcea e băsă protesto acție. Romelzet romelit a avnicne. Acție bilozungit. Khersoni Ucraina ucre. Am deni metvoi scămalubășim din arii obscalacșe. Pirvali orisami martidan rodesat. Să
ოკუპანტებმა ქალაქი დაიპყრეს. Ყოველი აქცია მშვიდობიანი იყო ყველა, თუმცა 27 აპრილის გამოკლებით, როდესაც რუსულმა მხარემ აქციის მონაწილეები დაშალა მანათობელი ხელყუფარებითა და ცრემლსადენი გაზით, უკრაინული მედიის ინფორმაციით იყვნენ დაშავებულები და ასევე დაკავებულებიც. Ნატია, 27 აპრილს ინტერნეტში გავრცელდა ხერსონში მასშტაბური აფეთქებების კადრები და მაშინ უკრაინული მედია ამბობდა, რომ ეს აფეთქება უკავშირდებოდა ტელეანძის აფეთქებას. Am შემთხვევის შესახებ რა ვიცით? Херсонის აღებისთანავე რუსმა სამხედროებმა რაც გააკეთეს, გათიშეს უკრაინული ტელემაუწყებლობა და ჩართეს რუსული არხები. Თუმცა მაცხოვრებლები ყვებიან, რომ ზუსტად ამ აფეთქების შემდეგ რუსული ტელემაუწყებლობა საერთოდ გაითიშა. Რომელმა მხარემ მიიტანა ტელეანძაზე იერიში? Რუსეთი ამბობს, რომ უკრაინამ, უკრაინის მხრიდან მოხდა, რა ნოვოსტმა გაავრცელა ეს ინფორმაცია. ოფიციალურ კიევს ამ დრომდე არ გაუკეთებია ამასთან დაკავშირებით განცხადება. Რუსული სამთავრობო არხები მუშაობენ როგორც ხერსონში, ასევე მარიუპოლში. Ჩვენ რამდენიმე დღის წინ შევთავაზეთ მაყურებელ სიუჟეტი, რუსული არხები როგორ აშუქებენ, რა სიუჟეტებს აკეთებენ ამ იმ ტერიტორიებზე, რომლებიც ახლა დროებით აღებული აქვთ რუსებს. მათი სიუჟეტების მიხედვით ცხოვრება ჩვეულ რეჟიმში გრძელდება, როგორც ხერსონში, ასევე მარიუპოლში. Არანაირი პრობლემა არ არის, ბავშვები დადიან სკოლებში, იხსნება მაღაზიები, აფთიაქები, მოკლედ ყველაფერი არის ძალიან კარგად. Თუმცა ფაქტია, ეს პროპაგანდა ვერ მუშაობს, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნეთ არაერთხელ, ქუჩის აქციები არ წყდება, მოსახლეობას არც ეშინია ქუჩაში გამოსვლის და გაპროტესტების იმის, რაც ხდება ახლა მათთან. Თუმცა მათ საშინელი მეთოდებით უსწორდებიან. Კი, ცრემლსადენი გაზით. უკრაინის მხარე ამბობს, რომ ეს კრემლის მიერ შექმნილი პარალელური სამყაროა, რომელიც არანაირად სინამდვილეს არ შეესაბამება. Მადლობა, ნათია ჩეხერია საუბრობდა კურიერი პიესის პირდაპირ ეთერში. Პუტინი 9 მაის მარტო იზეიმებს აღლუმს მოსკოვში, არც ერთი უცხოელი ლიდერი არ დაესწრება. რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის პრესმდივის განცხადებით, სამამულო ომში გამარჯვების 77 წლისთავს არც ერთი ლიდერი არ მიიწვიეს. მიზეზად პესკოვი არასაიუბილეო თარიღს ასახელებს. პესკოვის ინფორმაციით, 9 მაის მოსკოვში არც ბელორუსის პრეზიდენტი ალექსანდრ ლუკაშენკო ჩავა. Რუსეთის ფედერაციის თავდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ 9 მაის მოსკოვში გამარჯვების აღლუმში მონაწილეობას 11000 სამხედრო მოსამსახურე მიიღებს. წარმოდგენილი იქნება სამხედრო ტექნიკა, ასევე 77 თვითმფრინავი და ვერტმფრენი. Რუსეთი გაზის საფასურის გადახდას რუბლში ითხოვს, წინააღმდეგ შემთხვევაში მიწოდებას შეწყვეტს. გაზის კომპანიები ევროკავშირის ზოგიერთ ქვეყანაში უკვე შეთანხმდნენ, რომ საფასური ევროში გადაიხადონ გაზპრომ ბანკის მეშვეობით, რომელიც შემდეგ გადახდებს რუსულ ეროვნულ ვალუტაში დააკონვერტირებს. BBC-ის ინფორმაციით, მსგავსი გადაწყვეტილება მიიღეს გერმანიაში, უნგრეთში, სლოვაკეთში, ავსტრიასა და იტალიაში. Ამ პირობაზე უარის გამო გაზპრომმა ბულგარეთსა და პოლონეთს გაზის მიწოდება შეუჩერა. რუსული გაზის ყველაზე მსხვილი იმპორტიორი ქვეყანა გერმანია 43%-ით, შემდეგ მოდის იტალია 29%-ით, ბელორუსი 19%-ით, თურქეთი 16%-ით, მას მოსდევს ნიდერლანდები ასევე 16%-ით, შემდეგ მოდის უნგრეთი, ყაზახეთი, პოლონეთი, ჩინეთი და იაპონია. ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლეინი ქვეყნებს აფრთხილებს, რომ მსგავსი მეთოდით გადახდა მაღალ რისკს შეიცავს და შესაძლოა ჩაითვალოს ევროკავშირის სანქციების გვერდის ავლად. პუტინის მეგობარი ლუკაშენკო აღიარებს, რომ ბელორუსში დიქტატურა. ამისთვის ის მადლობასაც კი იხდის ქალაქ ჩეჩერსკში მოსახლეობასთან შეხვედრისას. ბელორუსის პრეზიდენტმა დასავლეთის დემოკრატიული ქვეყნები, ლიტვა, ლატვია და პოლონეთი გააკრიტიკა და თქვა, რომ ამ ქვეყნების მთავრობები მათ მოქალაქეებს ბელორუსში მარილის საყიდლადაც კი არ უშვებს. ესაა მთელი დემოკრატია. მადლობა ღმერთს, დიქტატურა გვაქვს. Ამ დიქტატურაში წესრიგია. დიქტატურა რომ არ იყოს, შიშვლები ვიქნებოდით, ამბობს ლუკაშენკო. Открыли границу для них. Матвис, католикური აღდგომისთვის საზღურები გავხსენით. ხალხი ჩამოვიდეს პოლონეთიდან, ლიეტოვიდან, ლატვიიდან, თავიანთი ახლობლების საფლავებზე. როგორც ეს ყოველთვის იყო, დაუშვი უვიზოთ, რადგან ისინი თავის ხალხს ბელარუსში არ უშვებენ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენთან ხალხი მოდის მარილის საყიდლად. მარილი არ აქვთ. დიდი, მდიდარი დასავლეთი და მარილი არ აქვთ. ხალხმა რომ არ თქვას, რომ ბელარუსი ნორმალურად ცხოვრობს, მათ უბრალოდ არ უშვებენ. აი მთელი დემოკრატია. მადლობა ღმერთს, ჩვენთან დიქტატურაა. მუდმივად მაკრიტიკებდნენ დიქტატურა. სამაგეროდ წესრიგია ამ დიქტატურის პირობებში. დიქტატურა რომ არ ყოფილიყო, შიშვლები ვივლიდით.
Latvelma Motsiguravem, Cristian Putinsma, Guarișeit, Salad Gaidanis, oficialul Sabutepsi, Cristian Rudiam, Rudimisi Colis Guariam, Rogor Stavad, Cristian Putinsiam, Bobs Arsur, Romisi Guari, Omis, Damna Shavestan, Asociir Devotis. Dacă a ხდება ocupația Rusetei Ucrainașii შეიჭრა ეს სერიოზული დანაშაულია, რომელსაც მე მხარს არ უჭერ. Იუგებელია დღეს ევროპაში ომი მიმდინარეობდეს, პოპულარობა რომ მოვიპოვე ხშირად ჩემი გვარი ეშლებოდათ, პუტნის ან პუტინს მეძახდნენ, დავაკვირდი რომ რუსები გვარის ჟღერადობის გამო გამორჩეული პატივისცემით მეპყრობოდნენ, ამბობს რუდი. Latvelma Motsiguravem, profesionali cariera 2021 წელს დაასრულა. Ყველაზე დიდი გამარჯვება 2020 წელს მოიპოვა, როდესაც მეწყვილესთან ერთად მსოფლიო თასის ეტაპზე გამოიმარჯვა. Ucrainașii culturali memkvidreobis ceglebis ganadgureba gzeldeba. Rusi samkhedroebi aramkholod bombaven ghirsshesanishnaobebs, aramed zartsoaven muzeumebsats. Mariupolis Sagrebulo ucoe mamzadebs masalebs sisklis amartlis procesis dasaceebat Mariupolidan khelonebis nimushebis gadatsebis taobaze. Mariam Janelidze uertdeba Kurieri PS-ის studias. Mariam, saghamshvidobis. Saghamshvidobis. Da eksponatebi aris dakarguli Mariupolis muzeumidan. მე-19 საუკუნის არქიტექტურული ძეგლი, რომელიც გადაურჩა მეორე მსოფლიო ომს, დღეს ფაქტობრივად არის განადგურებული და დაახლოებით 2000-მდე უნიკალური ექსპონატი არის ანდაზიანებული ან მოპარული რუსი ჯარისკაცების მიერ. Მათ შორის არის არქიპ კუინჯის ბერძნული წარმოშობის ფერმწერის რამდენიმე ნამუშევარი, ასევე აივაზოვსკის ნახატი, არის ნიკოლაი დუბოვსკის ნახატები და ძალიან მნიშვნელოვანი ექსპონატი, ასე შეგვიძლია ვთქვათ, 1811 წლით დათარიღებული სახარება, რომელიც ვენეციური სტამბის მიერ იყო დამზადებული. Თუმცა ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ოკუპანტები კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს ანადგურებენ და მიზანმიმართულად იერიშს იღებენ მემკვიდრეობაზე. Აქამდე არაერთი ნამუშევარი და არაერთი ძეგლი უკვე გაანადგურეს და დააზიანეს. Მათ შორის ერთ-ერთი პირველი იყო ივან კივის მუზეუმი, რომელიც სრულად დაიწვა. Ეს მუზეუმი უკრაინული ხალხური ხელოვნების ნიმუშებს ინახავდა და ფაქტობრივად სრულად დაზიანდა, ასევე დაიკარგა უკრაინელი მხატვრის მარია პრიმჩენკოს 25-მდე ნამუშევარი, რომელიც სწორედ აღნიშნულ მუზეუმში ინახებოდა. Მარია პრიმჩენკო არის უკრაინელი მხატვარი, იყო უკრაინელი მხატვარი, რომელიც თავის ნამუშევრებში ფაქტობრივად ინახავდა უკრაინულ ტრადიციებს და იმ ორნამენტებს, რომელთაც მდიდარი არის უკრაინული ეთნოგრაფია და ხელოვნება. Ასევე დააზიანეს და გაანადგურეს ფაქტობრივად ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი ხარკოვში და არაერთი ეკლესია. Guardians ბრიტანული გამოცემა აქვეყნებს სტატიას, სადაც საუბარი არის კულტურული მემკვიდრეობის მონიტორინგის ლაბორატორიაზე. Ეს გახლავთ საერთაშორისო ექსპერტების მიერ დაკომპლექტებული ერთგვარი ლაბორატორია, რომელიც თვალყურს ადევნებს ღირსშესანიშნაობათა უსაფრთხოებას და ამ შემთხვევაში უკრაინის ტერიტორიაზე სატელიტის საშუალებით მიმდინარეობს მუდმივი დაკვირვება. Მათ აქვთ კონკრეტული ადგილები მონიშნული, სადაც ღირსშესანიშნავი ადგილებია, ძეგლები არის და თუ რა პროცესებს გადის ომთან ერთად ეს ადგილები და რამდენად ზიანდება, მუდმივად ამის აღწერას აწარმოებენ, ასე ვთქვათ, და ასეთი ციფრები დადეს მათ. 191 კულტურული ღირსშესანიშნაობის ძეგლი არის განადგურებული და დაზიანებული, ასევე 58 ეკლესია, მეჩეთი, ტაძარი და სალოცავები, 111 მემორიალური ადგილი და 9 ძეგლი. ეს არის ამ ეტაპზე მათი მონაცემები, თუმცა შესაძლოა, რომ უფრო მეტი იყოს, რადგან სატელიტიდან მიმდინარეობს დაკვირვება და ბევრი რაღაც შეიძლება მაინც ამ საერთაშორისო ლაბორატორიას გამორჩეს. ამავე სტატიაში, Guardians-ის სტატიაში, სადაც აღნიშნული მონაცემები არის მოცემული, ვკითხულობთ ასეთ ტექსტს: ძეგლებისა და შენობების მიმართ მიზან მიმართული ძალადობა შეიძლება უმნიშვნელო ჩანდეს უკრაინულ ოჯახებზე მიყენებული დაზიანებებისა და დაღუპვების მზარდ რაოდენობასთან შედარებით, მაგრამ მუქარის ქვეშ მყოფი ქვეყნისთვის კულტურა და მემკვიდრეობა შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტ როლს თამაშობს. Ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქმე ისტორიის წაშლის მცდელობასთან. Ბარიამ, რა შედეგამდე შეიძლება მივიდეს ქვეყანა, როდესაც მისი კულტურული მემკვიდრეობა აი ესე ნადგურდება, რასაც ახლა ჩვენ კადრებში ვხედავთ და მოგვდის ინფორმაცია?
Ucrainis mimart rusuli politikis narativis mnishnolovani natsili aris is rom Ucraina rogorts eri ar arsebobs. Eris identobistvis ki განსაზღვრული მნიშვნელობა აქვს ისტორიას, კულტურას, ეთნოგრაფიას და ფაქტობრივად კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ასეთი ეთნოგრაფიული მასალის განადგურება გულისხმობს იმას, რომ ფაქტობრივად ერის ისტორია საფუძველი ეცლება და ამ შემთხვევაში ეს არის მცდელობა სწორედ ისტორიის განადგურების. Რუსეთის მხრიდან მსგავსი ქმედებები სამწუხაროდ არ არის მოულოდნელი, რადგან ეს არის სახელმწიფო, რომელსაც აქვს საბჭოთა წარსული და საბჭოთა ხელისუფლების მიერ ისტორიის გაყალბების თუ შეცვლის მცდელობებზე ათასობით ნაშრომი არის დაწერილი. Სოციალურ-პოლიტიკური მეცნიერებების სპეციალისტები ამ შემთხვევაში საუბრობენ სოციუმის იდენტობის ფორმირებაზე, რომელსაც განსაზღვრავს კოლექტიური მეხსიერება და იმისთვის, რომ კოლექტიური მეხსიერება ჰქონდეს საზოგადოებას და იმისთვის, რომ საზოგადოებამ შეინარჩუნოს იდენტობა, ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ მას ჰქონდეს ისტორია, მას ჰქონდეს კულტურა, მას ჰქონდეს ეთნოგრაფია და ადგილის განცდა. აი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ადგილის განცდა და ოკუპანტები ჩვენ ხედავთ ყოველდღიურად ადგილებს როგორ ოკუპირებენ, ასე ვთქვათ. Ამიტომ ასეთი მცდელობები და ასეთი ქმედებები ფაქტობრივად ისტორიის განადგურების მცდელობისკენ მიუთითებს. Გარდა ასეთი ნამუშევრების განადგურებისა, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ კიდევ ერთ მცდელობაზე. Დუმაში იყო ასეთი ინიციატივა, უკრაინიდან რუსეთში გადაყვანილ ათასობით ბავშვს გაძლიერებულად ასწავლონ რუსული ენა. Საინიციატივო ჯგუფებით შეიქმნა, რომელიც დაკომპლექტებულია მასწავლებლებით, სტუდენტებით, მოსწავლეებით იმისთვის, რომ უკრაინელ ბავშვებს ასწავლონ რუსული ენა იმდენად კარგად, რომ მათ როგორც მშობლიურ ენაზე ისე ისაუბრონ. ენის განადგურება ასევე ბუნებრივია არის მცდელობა ისტორიის წაშლის. Თუმცა არის რაღაც, რასაც ვერც ცენზურა, ვერც ტოტალიტარული რეჟიმი ვერ ერევა და არის, ასე ვთქვათ, მარადიული ამ შემთხვევაში ასეთი არის ლიტერატურა. Და როდესაც აღნიშნულ თემაზე ვმუშაობდი, ერთ-ერთ სტატიაში იყო ციტირება ჯორჯ ორუელის რომანიდან 1984 და აი ასეთი ტექსტი იყო მოყვანილი: თუ კი პარტია ხელს გაიშვერდა წარსულისკენ და იტყოდა, რომ ესა თუ ის მოვლენა არასოდეს მომხდარა, მაშინ ყველასთვის ცხადი უნდა ყოფილიყო, რომ ის არ მომხდარა. Ორუელი წერს, რომ და მაინც წარსული, რომელსაც გამუდმებით ცვლიდნენ, არასდროს შეცვლილა. ეს ციტატი ერთგვარი არგუმენტი შეიძლება იყოს იმისა, რომ უკრაინა როგორც ერი არსებობდა, როგორც ერი არსებობს და რუსეთის ხელისუფლებამ რაც არ უნდა ეცადოს, რომ მისი წარსული წაშალოს, რაც არ უნდა გაანადგუროს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, თუ ეცადოს, რომ წაშალოს ენა და მშობლიურ ენად რუსული აღიარებინოს, მაინც ეს ისტორია უკვე ჩაწერილია ფურცლებზე და ის მუდმივად იქნება. აქ ვერადგან ორუელი ვახსენეთ, ჩვენ ვისაუბრეთ ერთ-ერთ ადამიანზე რუსეთის ერთ-ერთი ქალაქიდან, რომელიც დაიჭირეს იმისთვის, რომ ის უფასოდ არიგებდა 1984-ს. ეს აუცილებლად უნდა გავიხსენოთ და ესეც არგუმენტად მოვიშველიოთ. ამ წიგნში დიდი ძმა ყველას უყურებს, რუსეთი ამ მექანიზმს ისევ აგრძელებს, თუმცა ამასთან ერთად რუსეთის ხელისუფლებამ ვერასდროს ვერ გაიგო ის, რომ არსებობენ ადამიანები, ისეთი ადამიანები, რომლებიც წერენ ისეთ რომანებს, რომელსაც შეუძლია, რომ მთელ მსოფლიოს მიაწვდინოს ხმა და ის ძალადობრივი რეჟიმი ამხილოს, რასაც რუსეთის იმპერია ჰქვია. Სწორედ ამიტომ მოხდა გისოსებს მიღმა ეს ადამიანი. Მადლობა. მარიამ ჯანელიძე საუბრობდა კურიერ პიესის პირდაპირ ეთერში. Ucrainuli MiG-29-ის პილოტი მეტსახელად კიევის აჩდილი, რომელმაც უკრაინული წყაროების თანახმად ომში არაერთი რუსული თვითმფრინავი ჩამოაგდო, გასულ თვეში ბრძოლაში დაიღუპა. ინფორმაციას ამ შესახებ ბრიტანული Times-ი ავრცელებს. გამოცემის თანახმად დღეს პირველად გახდა ცნობილი იმ პილოტის ვინაობაც, ვინც კიევის აჩდილის მეტსახელის უკან იდგა. საუბარია 29 წლის მაიორ სტეფან ტარაბალგზე, რომელიც ერთი შვილის მამაა. Times-ის ცნობით მიგ 29 13 მარტს ჩამოაგდეს, თუმცა მანამდე უკრაინული მხარის თანახმად მან ათეულობით რუსული თვითმფრინავის განადგურება შეძლო. აქედან 6-ის ომის პირველ დღეს. დღემდე პილოტის ვინაობა უკრაინული არმიის მხრიდან იყო გასაიდუმლოებული. მიწასთან გასწორებული ირპენი. ლიტველმა პიანისტმა ნანგრევებად ქცეული ირპენის კულტურის სახლთან ღია ცის ქვეშ როიალზე შოპენის ცნობილი კომპოზიცია შეასრულა. პიანისტმა დარეუს მაგნიტასმა შესრულებულ ნომერს უკრაინის სიყვარულის გამოვლინება უწოდა და ამ ფორმით დააფიქსირა უკრაინელების მიმართ საკუთარი პატივისცემა.
Orșabat, tradițiul la 22 ore s-a adus și 8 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 ore s-a adus